Taubrunde, pirda bereter, șebidina Ivan Ișlumat, răspund milenium, misarmul, madgenle, pe mie, roșia, hodras, americii, selcici, daestrom. Audiența zeia, icunengant, le bise de soplis, meurne, obis, ministrabic. Atesle, ulis, gamot, obis, program, da, mispark, lepši, da, gmeli, proiecte, bise, obris, mtavari, tema, ico. Here's the Minister of Education. Glad to see you. Yes, Minister. Very pleased to meet you. Ძალიან საინტერესო შეხვედრა და თქვენ ისეთ რომ მილენიუმის პროგრამით გადაწყვეტილია საქართველოში და ბევრია გაკეთებული. Ჩვენ კონდა პირველი შეხვედრა და დავარწმუნეთ რომ გაგრძელდება ისეთივე ფორმით და უხელწონებით ისეთივე იგივე საქართველოს ხელთან ამ საბჭოს. Გაიცნეს ახალი განათლების მინისტრი, სოფსმეურნეობის მინისტრი, პატარა კოლექტივები შეიძლება შევიდეს. Ჩვენს პროგრამაში, რომელსაც ჩვენ ერთდროულად შეთანხმებით გავაგრძელებთ მათთან. Და მე მგონი, რომ თუ დავაჩქარებთ და გავაუმჯობესებთ, მაგრამ არ შევაპირხებთ ამ პროცესს. განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა განათლების ცენტრების და საერთოდ უფრო მეტი სამეცნიერო პროცესის შეტანაზე რეგიონში სოფლის მეურნეობის მიმართულებით.